მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია, ყველა ჩემს გამომწერს მივესალმები. სტუმრებო, გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ მხოლოდ ჩემი გამომწერებისთვის არის ჩემი ძალები. მადლობთ ლამაზი სიტყვებისთვის, მადლობთ რომ გამოსყიდვებს აკეთებთ, ორ სიტყვას გეტყვით, ბევრ დროს არ წაგართმევთ და დავიწყებთ რიტუალს. რა არის გამოსყიდვები, ახალი გამომწერები მეკითხებიან. ჩემთან ცვლით ძალებს და იმ ენერგეტიკებთან, იმ ეგრეგორებთან, იმ ძალებთან, რაზეც მე ვმუშაობ. მე ვარ თეთრი მაგი და ბევრი მეკითხება, აი მე ეზოთერიკა, ეს ეზოთერიკა არ არის მაგია, ეზოთერიკა არის ეზოთერიკა, მაგია არის მაგია. მიხვდით ხო? და თუ არა გაქვს ზოგი ამ ნიჭით იბადება, ზოგი არის რადოვოი ხაზით, წინაპრების ხაზით, მერე აღმოჩნდება ხოლმე გვიან, ზოგს ბავშვობაში. თუ არა გაქვს ეს, ძალა არ ექნება, რამდენიც არ უნდა სანთელი ანთო და რამდენიც არ უნდა ლოცვა წაიკითხო. და ეს მუშავდება წლების და განმავლობაში. მოკლედ, დღეს ძალიან კარგი 12 12 2025 დეკემბერია, ხო? 12 თვე, 12 საათი და თვითონ 12 დრო და თვითონ 12 საათი. გავაკეთებ მე დღეს, მეგობრებო, ესე იგი ფულის მოსაზიდ, ესე იგი გავხსნი ოთხივე კუთხით გზას. აქა წერია ფული, აქა წერია ჯანმრთელობა, აქ ოთხივე კუთხით გზა გაიხსნება და აქ თქვენი სიყვარულია. ხო, ეს დაფნის ფოთოლი, ნუ ის ჩემია, ეს პირადად ჩემი სანთელია და ძალას მოგცემთ, როცა უყურებთ თქვენ. ეს აი აქ რაც ესე იგი აქ ნეგატივი დაგროვდება, გაიწმინდება აი ამ სანთლით, ხედავთ? ცოტა უცნაური სანთელია ხო ისა. აქ არის ეთერზეთებით, ფულის გზების, სიყვარულის, რაც საჭიროა იმით დატვირთული. აქ არის თეთრი ჩემი ჯადოსნური მარილი, აქ არის ვარდისფერი მარილი ჰიმალაის და აქ არის ნუ როზმარინი, ვარდები, კიდე რაღაც ბალახები, მიხვდით ხო? რაღაც ბალახები. აქ არის უყურეთ, აქაც ფულის ხეს ხედავთ, ყველაფერი, ახალი წელი გვიახლოვდება. ტუზ პენტაკლი არის აქ. აი, უყურეთ, აი ესე ცოტა არ გამოგიჩნდებათ, მაგრამ აი ესე დავდებ, რომ ცოტა ესე გამოჩნდეს, ხო? აქ არის სამიანი პენტაკლი და კალესნიცა, ესე იგი, ტუზ პენტაკლი ჩქარობს, მალე გაიხსნება უკვე გაგეხსნათ აი აქ, აი ეს ჩემი ლაპარაკით და ხმით უკვე დაიწყო ისეთ ძალებს ვგრძნობ მე აქ, ვინც მოვიწვიე, რა თქმა უნდა, თეთრი ძალები, მაღალი ძალები, ფულის ღმერთი და ასე შემდეგ. აქ არის ჩემო კარგებო, აქ რო აი უკვე დაიწყო ვიღაცა მიშლის ხელს ჩემს დაცვებს წამოედო. ტუზ პენტაკლი, გზების გახსნა, სიყვარული, სამსახური, ოჯახი, შერიგება, კარიერა, სამსახური, სიყვარული, ბედის გახსნა ცოტა აქ ჩაერევა, შევიტან ბევრს არა, ეს ქვები, რა თქმა უნდა, აი მე ხო, აჰა, აი აქა გაქვთ, არ გამოჩნდება უბრალოდ, აი ესე დავდებ მაშინ, აჰა. ხო, ბოლოს სურპრიზი მაქვს, ნუ სამიანი პენტაკლი ფინანსების, ესე იგი, რომ დაგეხმარებათ, რომ ყველანაირი კუთხიდან, საიდანაც ელოდებით და საიდანაც ელოდებით ადვილად შემოგივათ, საიდანაც არ ელოდებით, უფრო შემოვა, გაიხსნება თქვენი ფინანსური არხების შემოსვლა და კალესნიცა ბედის ბორბალი, აი ეს არის, რომ ოთხივე კუთხით გზა გაგვეხსნა, საიდანაც არ უნდა სადაც არ უნდა წავიდეთ და როცა არ უნდა წავიდეთ, მოკლე გზებზე, თუ გრძელ გზებზე, თუ ყოველ დღე იმ გზებზე, რითიც ჩვენ დავდივართ და ასე შემდეგ. ხო, აქ მინდა გითხრათ, რომ ამ მარილში, ვარდისფერ მარილში და კიდე რაღაც რაღაცებში არეული მაქვს 12 ცალი ხუთთეთრიანი.. აი ეს დაიტვირთება, ნუ ეს მერე შესაწირზე წავა. ეხა რა მინდა გითხრათ, ვისაც გაქვთ 12 ცალი ხუთთეთრიანი გადასარევი მეორე ყურებაზე დადევით და რვაჯერ უნდა უყუროთ და მეორე ყურებაზე დადევით უბრალოდ ეკრანის წინ და მერე ოთახში, შემოსასვლელში და ასე შემდეგ კუთხეებში გედოთ. მთელი წლის განმავლობაში, მოკლედ, იმუშავებს ძალიან კარგად 2006 წლის განმავლობაში. ნელ-ნელა ზოგს უცებ, მაგრამ ნელ-ნელა და ბევრი ჯობია ვიდრე უცებ და ჰოპ და ისევ წაგართვან, იმიტომ რომ სულ ვამბობ ხოლმე, რომ ფულის ენერგეტიკა ისეთია, რომ არის ეშმაკისეული, ხო, მატერიალი, დაბლა ჩაკრები და ძალიან შეიძლება იმდენი მოგცეს ზოგს, რომ ვერ გადაანაწილო და თუ ვერ გადაანაწილებ, შენ თვითონვე დაზარალდები, ხო? ამიტომ ჯობია ნელ-ნელა და იმდენი, რომ მშიერი არ იყო, ჩაცმაზე არ იფიქრო, რა ვქნა, როგორ და ასე შემდეგ და წასვლა და ასე შემდეგ. ხო. მგონი ყველაფერი ვთქვი, მე ხო, წმინდა ნიკოლოზს ვთხოვე, ეს ჩემი დამხმარეა, დაგვეხმარება აუცილებლად და ეხა სიურპრიზი, აი აქ არის არ ჩანს, მაგრამ აი სარკე, უყურეთ, სარკე არ ჩანს, მაგრამ სარკე არის. აი ეს არის სარკე, პორტალს გიკეთებთ კიდე ნინია დღეს და ძალიან მაგრად იმუშავებს, ძალიან მაგრად იმუშავებს, მეგობრებო. ნუ ჩემი რიტუალებისაც მაგრად მუშაობს და დღესაც საერთოდ ხო, საერთოდ. ხო, მოკლედ მე დავიწყებ და რო ვიტყვი სახელი, დაასახელებთ სახელს, ხო? დაასახელებთ სახელს, ხო? აი ამ მწვანეს ეხა გავააქტიურებ. ოპა, ხედავთ? ო, არ უნდა გააქტიურება. აი, ნახეთ, ჯანმრთელობა და ფული. წაყირავდა, უყურეთ? წაყირავდა. წაყირავდა. ვიღაცას ბლოკი გაქვთ ფინანსებზე დადებული და კრადნიკები არინთება, ნახეთ. კრადნიკებია მეგობრებო. ბლოკები გაქვთ დადებული, კრადნიკები, პლუს ამას კლიტეები, ჩაკეტვა და ასე შემდეგ. ოპა, დღეს რაც არ ავიღე ხელში, მოკლედ ეს გავააქტიურეთ, ის გავააქტიურეთ და ყველაფერი მზად არის. დავიწყეთ. ისე ეთერზე თებით როა ცოტა გავჭირდება, მაგრამ არა უშავს. ხო, იმ ძალებს, ვინც მოვიწვიე წმინდა ნიკოლოზ, ანგელოზებს, არხანგელებს, ყველას ვთხოვ, რომ დაგვეხმაროს გაწმენდაში. ფული სარკეში ისახება, აისახა ჩემს გამომწერებს თქვენი სახელები, ხელმისაწვდომი ფული უმრავლდებათ. ცეცხლი იწვის მცხუნვარებს ფულს ჩემს სახლში თქვენი სახელი მოუწოდებს, მოიხმობს ჩემთან თქვენი სახელი. სითბო და სიმყუდროვია, ფულის გამომუშავება არ არის ჩემთვის რთული. შეხედე სარკისებური დერეფნის მინაზე აისახე ფულო, აირეგლე, სიმდიდრევ გამრავლდი ჩემთან თქვენი სახელი და ბანკის ბარათებზე მიეწებე და გამრავლდი, როგორც მდინარე ნაპირებით, როგორც ზღვა თევზით, ოკეანე საიდუმლოებით, ასევე მე, თქვენი სახელი, წარმატებული და ბარაქით სავსე ვარ, ასევე მე, თქვენი სახელი ვარ წარმატებული და ბარაქით სავსე. როგორც მრავლდებიან და ირეკლებიან ფულები სარკეში, ასევე ჩემთან სახელი იზრდება ფული და სხვადასხვა სიმდიდრეები, განსხვავებული წყალი ჭიქაში, ცეცხლი წყალში, ფულები მორბიან და წყალში ხტებიან და როგორც თესლი ისე აღმოცენდება, ამოვა. წყალს ვსვავ, სიმდიდრეს მოვიზიდავ მე. დამსახურებულად წავიღებ ჩემს ფულებს და იყოს ასე, როგორც ვთქვი, ასეც იქნება და ასეც არის, მართალია, ამინ. ო, ნახეთ როგორ არის. ნახეთ, თავბრუ დამეხვა მე სერიოზულად. ფული სარკეში ისახება, აისახა ჩემს გამომწერებს ხელმისაწვდომი ფული უმრავლდებათ. ცეცხლი იწვის მცხუნვარებს ფულს ჩემს სახლში, თქვენი სახელი მოუწოდებს, მოიხმობს ჩემთან სახელი. სითბო და სიმყუდროვია, ფულის გამომუშავება არ არის ჩემთვის რთული. შეხედე სარკისებურ დერეფნის მინაზე აისახე, აირეკლე სიმდიდრევ და გამრავლდი ჩემთან სახელი და ბანკის ბარათებზე მიეწევე და გამრავლდი, როგორც მდინარე ნაპირებით, როგორც ზღვა თევზით, ოკეანე საიდუმლოებით, ასევე მე სახელი ვარ წარმატებული და ბარაქით სავსე, როგორც მრავლდებიან და ირეკლებიან ფულები სარკეში, ასევე ჩემთან სახელი იზრდება ფული და სხვადასხვა სიმდიდრეები განსხვავებული. წყალი ჭიქაში, ცეცხლი წყალში, ფულები მორბიან და წყალში ხტებიან და როგორც თესლი ისე აღმოცენდება, ამოვა. წყალს ვსვავ, სიმდიდრეს მოვიზიდავ მე, სახელი თქვენი. დამსახურებულად წავიღებ ჩემს ფულებს და იყოს ასე, როგორც ვთქვი, ასეც იქნება და ასეც არის, მართალია. ო, სერიოზული ბლოკები იხსნება აქ, მე ისე შავი ჯადოების ბლოკებს ვგრძნობ, პირდაპირ შავზეა ნამუშევარი, ნახეთ გულები და ასე შემდეგ. ო. ფული სარკეში ისახება, აისახა მე და ჩემს გამომწერებს ხელმისაწვდომი ფული უმრავლდებათ. ცეცხლი იწვის მცხუნვარებს ფულს ჩემს სახლში სახელი მოუწოდებს, მოიხმობს ჩემთან სახელი. სითბო და სიმყუდროვია ფულის გამომუშავება არ არის ჩემთვის რთული. შეხედე სარკისებურ დერეფნის მინაზე აისახე, აირეკლე სიმდიდრევ, გამრავლდი ჩემთან სახელი და ბანკის ბარათებზე მიეწევე და გამრავლდი, როგორც მდინარე ნაპირებით, როგორც ზღვა თევზით, ოკეანე საიდუმლოებით, ასევე მე სახელი ვარ წარმატებული და ბარაქით სავსე, როგორც მრავლდებიან და ირეკლებიან ფულები სარკეში, ასევე ჩემთან სახელი იზრდება ფული და სხვადასხვა სიმდიდრეები განსხვავებული წყალი ჭიქაში, ცეცხლი წყალში, ფულები მორბიან და წყალში ხტებიან და როგორც თესლი ისე აღმოცენდება, ამოვა. წყალს ვსვავ, სიმდიდრეს მოვიზიდავ მე სახელი დამსახურებულად წავიღებ ჩემს ფულებს და იყოს ასე, როგორც ვთქვი, ასეც იქნება და ასეც არის, მართალია. ოხოხო, სერიოზული მუშაობა მიდის, ძალიან კარგი, ისეთ რაღაცებს ვგრძნობ მე, რომ ენით აუწერელი. ფული სარკეში ისახება, აისახა მე და ჩემს გამომწერებს, ხელმისაწვდომი ფული უმრავლდებათ. ცეცხლი იწვის მცხუნვარებს ფულს ჩემს სახლში, სახელი მოუწოდებს, მოიხმობს ჩემთან სახელი. სითბო და სიმყუდროვია. ფულის გამომუშავება არ არის ჩემთვის რთული. შეხედე სარკისებურ დერეფნის მინაზე აისახე, აირეკლე სიმდიდრევ და გამრავლდი ჩემთან სახელი და ბანკის ბარათებზე მიეწევე და გამრავლდი, როგორც მდინარე ნაპირებით, როგორც ზღვა თევზით, ოკეანე საიდუმლოებით, ასევე მე სახელი ვარ წარმატებული და ბარაქით სავსე, როგორც მრავლდებიან და ირეკლებიან ფულები სარკეში, ასევე ჩემთან სახელი იზრდება ფული და სხვადასხვა სიმდიდრეები განსხვავებული. წყალი ჭიქაში, ცეცხლი წყალში, ფულები მორბიან და წყალში ხტებიან და როგორც თესლი ისე აღმოცენდება, ამოვა. წყალს ვსვავ, სიმდიდრეს მოვიზიდავ მე სახელი. დამსახურებულად წავიღებ ჩემს ფულებს და იყოს ასე, როგორც ვთქვი, ასეც იქნება და ასეც არის, მართალია. ოხოხო!. კარგი მუშაობა მიდის, კარგი მუშაობა მიდის. აი აქ კვანძები იხსნება, ბლოკები, აქ ფეხები უკვე, ნახეთ სიყვარულთან რაღაცა სუშნასწებია, დემონებია, აქ უკვე ბუმერანგი წავიდა ოთხივე კუთხით გზაზე. ჯანმრთელობაზე ხო საერთოდ ვიღაცას გულიც აწუხებს და ასე შემდეგ. ნუ ფულთან ჯერ არაფერია მივალ. ფულის სარკეში ისახება, აი ისახა მე და ჩემს გამომწერებს ხელმისაწვდომი ფული უმრავლდებათ. ცეცხლი იწვის მცხუნვარებს ფულს ჩემს სახლში, სახელი მოუწოდებს, მოიხმობს ჩემთან სახელი. სითბო და სიყვარულია ფულის გამომუშავება არ არის ჩემთვის რთული. შეხედე სარკისებურ, ნახეთ როგორ მაბნევენ, არ არის ჩემთვის რთული. შეხედე სარკისებურ დერეფნის მინაზე აისახე, აირეკლე სიმდიდრევ და გამრავლდი ჩემთან სახელი და ბანკის ბარათებზე მიეწებე და გამრავლდი როგორც სიმდიდრე ნაპირებით, როგორ მდინარეები ნაპირებით, როგორც ზღვა თევზით ოკეანე, საიდუმლოებებით ასევე მე სახელი ვარ წარმატებული და ბარაქით სავსე, როგორც მრავლდებიან და ირეკლებიან ფულები სარკეში, ასევე ჩემთან სახელი იზრდება ფული და სხვადასხვა სიმდიდრეები განსხვავებული. წყალი ჭიქაში, ცეცხლი წყალში, ფულები მორბიან და წყალში ხდებიან და როგორც თესლი ისე აღმოცენდება. ამოვა წყალს სვავ, სიმდიდრეს მოვიზიდავ მე სახელი დამსახურებულად წავიღებ ჩემს ფულებს და იყოს ასე როგორც თქვი, ასეც იქნება და ასეც არის მართალია. ძალიან კარგად მუშაობს, აი კარგად, მოკლედ ესეც უკვე დაიძრა. ფულის სარკეში ისახება, აისახა მე და ჩემს გამომწერებს ხელმისაწვდომი ფული უმრავლდებათ, ცეცხლი იწვის მცხუნვარებს ფულს ჩემს სახლში, სახელი მოუწოდებს, მოიხმობს ჩემთან სახელი. სითბო და სიმყუდროვია ფული, ფულის გამომუშავება არ არის ჩემთვის რთული. შეხედე სარკისებურ დერეფნის მინაზე აისახე, აირეკლე სიმდიდრევ, გამრავლდი ჩემთან სახელი და ბანკის ბარათებზე მიეწებე და გამრავლდი, როგორც მდინარე ნაპირებით, როგორც ზღვა თევზით ოკეანე საიდუმლოებით, ასევე მე სახელი ვარ წარმატებული და ბარაქით სავსე, როგორც მრავლდებიან და ირეკლებიან ფულები სარკეში, ასევე ჩემთან სახელი იზრდება ფული და სხვადასხვა სიმდიდრეები განსხვავებული, წყალი ჭიქაში, ცეცხლი წყალში, ფულები მორბიან და წყალში ხდებიან და როგორც თესლი ისე აღმოცენდება ამოვა, წყალს სვავ, სიმდიდრეს მოვიზიდავ მე დამსახურებულად სახელი. წავიღებ ჩემს ფულს და იყოს ასე როგორც თქვი, ასეც იქნება და ასეც არის მართალია. ფულის სარკეში ისახება, აისახა მე და ჩემს გამომწერებს ხელმისაწვდომი ფული უმრავლდებათ, ცეცხლი იწვის მცხუნვარებს ფულს ჩემს სახლში, სახელი მოუწოდებს, მოიხმობს ჩემთან სახელი, სითბო და სიმყუდროვია ფულის გამომუშავება არ არის ჩემთვის რთული. შეხედე სარკისებურ დერეფნის მინაზე აისახე, აირეკლე სიმდიდრევ, გამრავლდი ჩემთან სახელი და ბანკის ბარათებზე მიეწებე და გამრავლდი როგორც მდინარე ნაპირებით, როგორც ზღვა თევზით ოკეანე, საიდუმლოებით, ასევე მე სახელი ვარ წარმატებული და ბარაქით სავსე, როგორც მრავლდებიან და ირეკლებიან ფულები სარკეში, ასევე ჩემთან სახელი იზრდება ფული და სხვადასხვა სიმდიდრეები განსხვავებული. წყალი ჭიქაში, ცეცხლი წყალში, ფულები მორბიან და წყალში ხდებიან და როგორც თესლი ისე აღმოცენდება ამოვა. წყალს ვსვავ, სიმდიდრეს მოვიზიდავ მე სახელი. დამსახურებულად წავიღებ ჩემს ფულებს და იყოს ასე, როგორც თქვი, ასეც იქნება და ასეც არის მართალია. სერიოზული წინააღმდეგობა მაქვს და ისეთ რაღაცებს ვბრძნობ, ნუ აი არ ვიცი რა. ფულის სარკეში ისახება, ისახა მე და ჩემს გამომწერებს ხელმისაწვდომი ფული უმრავლდებათ. ცეცხლი იწვის მცხუნვარებს ფულს ჩემს სახლში, სახელი მოუწოდებს, მოიხმობს ჩემთან სახელი. სითბო და სიმყუდროვია ფულის გამომუშავება არ არის ჩემთვის რთული. შეხედე სარკისებურ დერეფნის მინაზე აისახე, აირეკლე სიმდიდრევ და გამრავლდი ჩემთან სახელი. და ბანკის ბარათებზე მიეწებე და გამრავლდი, როგორც მდინარე ნაპირებით, როგორც ზღვა თევზით, ოკეანე საიდუმლოებით, ასევე მე სახელი. ვარ წარმატებული და ბარაქით სავსე, როგორც მრავლდებიან და ირეკლებიან ფულები სარკეში, ასევე ჩემთან სახელი იზრდება ფული და სხვადასხვა სიმდიდრეები განსხვავებული. წყალი ჭიქაში ცეცხლი წყალში ფულები მორბიან და წყალში ხდებიან და როგორც თესლი ისე აღმოცენდება, ამოვა, წყალს ვსვავ, სიმდიდრეს მოვიზიდავ. სახელი დამსახურებულად წავიღებ ჩემს ფულებს, დაე იყოს ასე, როგორც თქვი, ასეც იქნება და ასეც არის, მართალია. ო, სერიოზულად იმუშავა. სერიოზულად იმუშავა და ძალიან კმაყოფილი ვარ. მადლობა მაღალ ძალებს, მადლობა იმ ძალებს, რომელიც გვეხმარება. რომელიც გვეხმარება. ისეთი სურნელია, რომ აი არ ვიცი, აი ძალიან ძალიან კარგი. უყურეთ, მარილი იწვის ხალხნო, მარილი, ესეთი რაღაც არ გამიგია. ესეთი რაღაც არ გამიგია. 12 ლარი იქნება გამოსასყიდი. ოხოხო, როგორ ტკაცუნობს, ნახეთ, რეები ხდება. რეები ხდება, უყურეთ. ძალიან დიდი წინააღმდეგობებია, ძალიან დიდი. ეხლა აი აქ ჩაყარეთ თქვენი უსიამოვნებები, მიდით. ეხლა გავწევ, აი აქ დავაწვეთებ აი ამ ყველაფერ უსიამოვნებებს, აი ამაში და მერე დაიწვება, რა თქმა უნდა, დაიწვება თქვენი უსიამოვნებები აი ამ ყველაფერთან ერთად დაიწვება მეგობრებო. იმდენი წყევლები აქ შავი მაგია, რა თქმა უნდა. ნუ აი ძალიან გადაკეტვა, აი რასაც ქვია, გადაკეტვა, გადაკეტვა, მეგობრებო, მიხვდით, აქ არის გადაკეტვა. ვიღაცას ძალიან არ სიამოვნებს, ძალიან აწუხებს თქვენი ფული. აქ სიყვარულზეა კიდე პორჩა გაკეთებული. ოხოხო, როგორ დამეხვა თავბრო, ღმერთო, როგორ დამეხვა თავბრო. ძალიან დამეხვა თავბრო, ამასაც აქ დავდებ, აი ესე იყოს. აი ეს არის ეგ ნაგავი, აი ესე რო დევს, კიდე უყურეთ, ვინც ვერ მოასწარეთ და აი ესა ჩადევით აი აქ თქვენი ნაგავი. მეც ყველაფერ ჩემ უსიამოვნებებს ბლოკებს, ესე იგი ქარი ვით რო უნდათ რომ შემოვიდეს, ან საერთოდ არ შემოვიდეს, შური, მიხვდით ხო? შური. აი ეს ყველაფერი ჩადევით შიგნით მეგობრებო. ჩადევით. იფიქრეთ, იქ სარკეში ისე კარგად მუშაობს, სარკიდანაც, ნუ სერიოზული პორტალია ეხა გახსნილი, ხო? ეს მინდა ხელით ვიმუშაო, იმიტომ ჩემი ხელისთვის ბოდიშით, აჰა, სად წავიღო? ხო არ გავიდე კადრიდან? ხო არ გავიდე კადრიდან. ოხოხო, ნახეთ რეები ხდება. კოცონი, მარილი იწვის ხალხმა. ნუ იქ კიდე რეებიც არის, ისიც იწვის. კარგად იმუშავა, კარგად მინდა გითხრათ, კარგად იმუშავა, ძალიან კარგად. ძალიან კარგად იმუშავა. აქ დაეტყება რაღაც რაღაცეები. დაეტყება რაღაც რაღაცეები. ნახეთ როგორ ისვრის ხალხნო, როგორ ისვრის. როგორ ისვრის უყურეთ რა, როგორ ისვრის. ა? მოდით ახლა მე აქ დავწვავ ნეგატივს, ესე იგი. ოხ, ოხ, მე გავიწიო თორე ეს ფულის ნეგატივი. რაც კი რამეა, აი რაც კი რამეა, რაც კი რამეა, დაიწვება. ჯანმრთელობა. პრობლემები, ტკივილი, ყველაფერი. ოთხივე კუთხით გზა, პრობლემები იწვება და გაგვეხსნება, მეგობრებო, გაგვეხსნება. კარგად კარგად იწვება ძალიან. ძალიან კარგად იწვება. მარილი დუხს ხალხნო, დუხს, ეგეთი რაღაცა მე არ მინახია. დუხს. რა ძალით იმას მოვინდომე დალოცვა და რაღაცეები, რომ და ეს არის სიყვარული, თქვენი სიყვარული. ჯადოები და რაც კი ყველაფერი იყო, აი აქ დაიწვება მოკლედ. ყველაფერი ჩავაქსოვე და თქვენ სანამ ეხა აქ იწვება, რაც ჩამოვთვალეთ. ნახეთ, ისვრის, ეკრანს მოხვდა. უი! ეკრანს მოხვდა და მე ეხა ერთ წუთი კარები ფანჯარას გამოვაღებ, ფანჯარას თუ რა ქვია. სხვანაირად არ გამოვა სხვანაირად. არ გამოვა სხვანაირად. იდეალურად მიდის მუშაობა. და ეხლა ეს არის, მეგობრებო, დაიწვება თქვენი ტკივილი ყველაფერზე, ჩემიც და გავატანთ, აი ეს არის ბუმერანგით წაუვა მტერს, ბუმერანგით. უყურეთ როგორ იწვის მტერი. ოპა. გაფრინდა. დაიწვევი სად წახვალ. აქ უკვე აქ რეები იწვის, არ ვიცი, აქ ეხა ფერფლი იწვის, ძალიან ისვრის მეგობრებო, ძალიან ისვრის. ოპა. თქვენ თვითონ ხედავთ დღეს როგორი პორტალია გახსნილი და აი ყველანაირად ნახეთ როგორ მუშაობს ხალხნო, არ ველოდი ესეთ შედეგს. უი, უი, სულ ისვრის აქეთ იქეთ სულ. არ ველოდი ესეთ შედეგს, არ ველოდი ნამდვილად. ნუ კარგი შედეგია რა თქმა უნდა. ეს უნდა დაიფერფლოს, თან ხელი მიჭირავს, იმიტომ რომ მე მხვდება, ეკრანს ხვდება. Так, აქ მე ეხლა უნდა ერთი წუთით უნდა ჩავაქრო, მეგობრებო. უნდა ჩავაქრო. უნდა ჩავაქრო. ტყუილა არ მქონდა მომზადებული. მიწა. იმიტომ რომ ეს უკვე სრულიად ზედმეტია, ისე გაბრაზნენ ჩემი და თქვენი მტრები და ნახეთ, მიწა დუხს ხალხნო, ხედავთ? მიწა დუხს. მიწა დუხს. ეს რეები მოხდა, ნახეთ? რო ხვდებით არა? სერიოზულად იმუშავა, აი მართლა სერიოზულად იმუშავა. ნუ რა ვიცი რა, მართლა სერიოზულად იმუშავა. უხ. მართლა სერიოზულად იმუშავა და მწვანემაც დამწვა.. მწვანემაც დამწვა. ნახეთ როგორ გაისროლა. მიწა იწვის ხალხნო, დუღს. რამხელა აქ გზები უკვე გაგეხსნათ მეც, თქვენც. აქ საფლავებზე იყო გაკეთებული. ნახეთ, კიდე ეკიდება და კიდე ემაშვრება, ხედავთ? მიწა დუღს ხალხნო, დუღს. დუღს მიწა. მადლობა, მაღალო ძალებო. მადლობა წინაპრებო, მადლობა არხანგელებო, ანგელოზებო, მადლობა ჩემო დამხმარეებო, ღმერთებო. ფულის ღმერთს მადლობა. ყველა სტიქიას მადლობას ვუხდი. აი ხა თქვენც მოუხადეთ მადლობა. ყველა სტიქიაზე ვიმუშავე. წყალი იყო სიტყვიერად ნათქვამი. მადლობა ცეცხლის სტიქიას, მადლობა წყლის სტიქიას, მადლობა ჰაერის სტიქიას, მადლობა მიწის სტიქიას, მადლობა მეტალს. აი ძალიან კარგად იმუშავა. იცით რა კარგად იმუშავა? ნუ აი რა ვიცი, კმაყოფილი ვარ. კმაყოფილი ვარ. ნუ აქ აი კბილებიც ამოვიდა გზებთან დაკავშირებით, თქვენს ნაკვალევზე დადიოდნენ. აქ სიყვარულთან ისეთი დემონი დიდი დათვი ვიღაცას დაბიჯებული ქონდა, დაბიჯებული თქვენს აი ამ სიყვარულზე, რასაც ქვია რა, დაბიჯებული მიხვდით, რომ ვერ ამოისუნთქო, რო ვერ გაიხარო. ნუ ფულთან დაკავშირებითაც არის, აი აქ არის ჩაკაბეჩილი რაღაცა, მიხვდით ხო? ნუ კრადნიკები და ასე შემდეგ. აი რო გაღარიბდე, ეგეთი რაღაცაა, რო გაღარიბდე, იმიტომ რომ ნაყოფი ვაშლი ხო, სიღარიბეზე არის დადებული, ხახვზეა ნამუშევარი, კარტოფილზეა ნამუშევარი, რაღაცა გაყინულ ქათმის გულზე არის ნამუშევარი. ხო ხვდებით? გაგეხსნებათ ოთხივე კუთხით გზა, მეგობრებო. მეც თქვენთან ერთად უძლიერესი რიტუალი შედგა და ძალიან ვგრძნობ აი მაღალ ძალებს, აი ისე ვგრძნობ, რომ ყოველთვის მიგრძნი, ამარა დღეს მით უმეტეს სარკე გვეხმარება, პორტალი. ოპა, ხედავთ რეები ხდება? ხედავთ რა, რაღა ისვრის, აი რაღა, სარკე პორტალი, სარკეებზეა ნამუშევარი. მიხვდით? სარკეებზეა ნამუშევარი. სარკისებური ესა გაქვთ, ჩაკეტვა აქ ბევრს გაკეთებული. ხალხნო, ჟანგბადი აღარ არის და რა იწვის? ო, ვიღაცა ძალიან არ მოეწონა, რომ გავუშვი ერთ ადგილას, მიხვდით? არ მოეწონა, რომ გავუშვი ერთ ადგილას. არ მოეწონა. არ მოეწონა. არ მოეწონა. მაგის ნებაა, რომ არ მოეწონოს. მე ახლა აქ მოიცადეთ, დაცვა უნდა გაგიკეთოთ. გავწმინდო. ეს გაგწმინდოთ თქვენც, გაგწმინდოთ მეგობრებო, გაგწმინდოთ. სარკესაც გავწმინდო, აქაურობას. წარმოიდგინეთ, რომ ეს 12 ცალი ხუთთეთრიანი თქვენია. აი ესე გავწმინდოთ უსასრულო ბედნიერება, ყველაფერი, ყველაფერი. ყველაფერი. ოპა! აქ სერიოზული ეს იყო, ხო? უყურეთ დანას. მე ხა რაღაცას ვბუტბუტებ და ანუ თემა არის, რომ რაც ესე იგი აქამდე გააკეთეს მტრებმა, რაც გაგანადგურეს, ყველაფერი აი ამ დანით იჭრება, ამ დანაზე გადამაქვს და ჩემი ადეკავატორი და კეთილი და თეთრი სულის ხალხზე მაქვს მე საუბარი. დანარჩენებზე ეს რიტუალი დაბლოკილია, როგორც ჩემი ყველა რიტუალი. ნახეთ საუბარში, ესე იგი მართალი ვარ. ნახეთ, ამაზე არ არის ეთერზე თები, რა დღეშია სანთელი. და კიდე ჩემი და თქვენი მტრების მეგობრებო, თუ მხოლოდ ჩემი კარგი გამომწერების, კეთილი სინდისიერებისთვის მარტო. ესე იგი, ნახეთ დანაზე როგორ გაშავდა უკვე. რა გეგმებიც აქვთ, აი დღეს კიდე რასაც გიკეთებენ, ხო, აი ამ პორტალზე. აი ყველა მაგათ გეგმებს ვანგრევ, ვამსხვრევ, აღარაფერი აღარ გამოუვათ, როგორც არ უნდა ეცადნონ, აღარაფერი აღარ გამოგივათ. მტრებო, ჩემი და თქვენი მტრები, რასაც არ უნდა ეცადნონ, საერთოდ არაფერი არ გამოუვათ. აი ესე აირეკლავს, ეს დანა ეხლა სარკეში იყურება და თვითონაც აი ესე აირეკლავს, აი ესე წვერზე მიხვდით, ხო? ამ რიტუალის მერე ჩემსა და თქვენს მტრებს, ვინც ნამდვილად გიკეთებთ და თქვენ შეიძლება არ იცით, იცით როგორ გამოჩნდება, ან სახეზე დაუმუწუკდება რაღაცა კანის პრობლემა ექნება, ქავილი, შეიძლება გითხრან და ან უცებ ექიმთან აღმოჩნდეს და ხელებზე და ფეხებზე დაეწყება პრობლემები. ეგრევე გაიგებთ, რომ ის თქვენი მტერია. თქვენი სახელი? ო, მყვება სანთელი რო ვლაპარაკობ. თქვენი სახელი? ამ სანთელს არ ახასიათებს, ნახეთ რამხელა გველია, არ ახასიათებს ეს დიდი კუდი, მე ხა ეს არ მაწყობს. და ნახეთ რა დღეშია, ნახეთ რა დღეშია. დაამუშაოს. გაგიჟდა, ესე იგი ყველა სანთელი, ყველაფერი გაგიჟდა დღეს, მიხვდით? ეხა მე თქვენ დაგიყენებთ დაცვას, შემოვუტყათ. ნახეთ, ყველაფერი იწვის ხალხნო, ფოლგა დაიწვა, ესეთი რაღაცა არ მინახია. საღეთ რა დღეშია, არ უნდათ მტერს რომ ესე იგი მე ხო აქ დანითაც ვმუშაობ, ეხა ეს პარალელურად ტყუილა კი არ მიჭირავს. არ ჩაქვრე. ტყუილად კი არ მიჭირავს. ნახეთ, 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 ჩემთან რომ მოდის როგორ ბრაზობს და ეშინია, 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 მიხვდით? ეშინია. ეშინია. მიდი, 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 მიდი. მიდი, მიდი. ნუ ბრაზობ. ნუ ბრაზობ. ნუ ბრაზობ. მტერს ბუმერანგი მიუვა. ეს უფალმა თვითონ იცის, ვინაა თქვენი მტერი, ვინ რა გაგიკეთათ გოგოებო, ბიჭებო. და თვითონ გაანაწილებს. თქვენ რა სიკეთე დაგიბრუნოთ და მტერს რა დანაშაული მიუსაჯოს. მიხვდით? ძალიან, ძალიან ძალიან საშინლად დაისჯება რა. საშინლად დაისჯება, მინდა გითხრათ, საშინლად. უკვე ვხედავ, უკვე ვგრძნობ, როგორ ტირიან თქვენი მტრები, გზები გაგეხსნებათ ოთხივე კუთხიდან, მეც თქვენთან ერთად და ფინანსური მხარე მოგიწესრიგდებათ, მოგიწესრიგდებათ მეგობრებო. მიხვდით? აქ კიდე აენთო. კიდე აენთო. სანთელს ვუყურებთ. როგორ წყვეტილად მუშაობს, უყურეთ, აი ამ წუთასაც ვიღაცა მუშაობს, აი ვგრძნობ, ვგრძნობ. არ გამიკვირდება, რომ ჩემზეც მუშაობდეს. ნახეთ რეები ხდება. საწყალ სანთელს ეხა ვიგრძენი როგორ ვუჭერ. დავარჩე სანთელი. ესე იგი აალება ჭირს უფრო, ვიდრე იწვეთება, აი იმიტომ რომ აქ არიან ეხა დემონჩიკები უკან ჩემს უკან. აი, მტერო, ვერ გვაჯობებ, მე მით უმეტეს და ჩემი გამომწერები და ვინც ესე იგი ჩემ რიტუალები უნდა უყუროთ, საერთოდ მხოლოდ ჩემი არხიდან. გადმოწერა არ შეიძლება, არც WhatsApp-ზე, არც Viber-ზე. ნახეთ, ცეცხლი წაეკიდა ხალხნო. არც WhatsApp-ზე, არც Viber-ზე არ შეიძლება გადმოწერა. შედით და უყურეთ ყოველთვის. ყოველთვის უყურეთ ჩემ არხიდან, ისე არ რეზონირდება, არ და მერე არ გქონდეთ პრობლემა, პრეტენზია რა, რომ ჯერ არავის არ გაქვთ, მაგრამ მე რამოდენიმემ დაუშვა ეს შეცდომა და თხოვნა მექნება მხოლოდ ანგარიშის ნომერზე, საქართველოს ბანკის ანგარიშის ნომერზე გადმომირიცხავთ იმას ენერგეტიკულ გაცვლას რო გააკეთებთ თანხას. რო გამოისყიდოთ, მიხვდით, რომ ბუმერანგი თქვენთან არ წამოვიდეს, ატკატი არ წამოვიდეს, არ აისხლიტოს და თქვენთან არ წამოვიდეს, მიხვდით ხო? მაღაზიაში რო შეხვიდეთ, პურს ვინმე მოგცემთ? არავინ არ მოგცემთ, ხო? ნემსს ვერ იყიდი, ასანთს ვერ იყიდი. თუ არ გადაიხადე, ხო? ყველაფერი არის ენერგეტიკული გაცვლა. ყველაფერი არის აქეთ როგორ დაიწყაპონა. აქეთ რა იყო? ჯანმრთელობაზე დაიწყაპონა, დაიყვირა ძალიან ჯანმრთელობაზე. სანთელს უყურეთ, თან გესაუბრებით, თან საქმეს ვაკეთებ. დაცვას გიყენებთ, უძლიერეს დაცვას. და რა არის, იცით? კიდე რას მეკითხებიან, ბარემ გითხრათ აქ. ფულთანაც წეღან წაეკიდა, აი აქ წაეკიდა. ნახეთ რა მხელა გველია ხალხნო, ეს არის კატასტროფა. ნახეთ, ოპა. მე ხა მინდა ესე დაცულები მეყოლებით. მადლობა, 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 რომ იყავით ჩემთან. მადლობთ, რომ ასეთი კარგები ხართ, ასეთი საყვარლები ხართ. და ეხა თქვენთან ერთად დამელოდეთ, დავხურავ. სამი ცეცხლიდან. მოკლედ მეგობრებო, ესე გიშვებთ. გზაგახსნილებს, გამდიდრებულებს, გამოჯანმრთელებულებს და მე აწი დავამთავრებ უთქვენოდ ამ რიტუალს. რვაჯერ უნდა უყუროთ, 12 ლარია გამოსასყიდი და მომავალ შეხვედრამდე..